Programa განახლებული რეგიონების ფარგლებში, ქვემო ქართლის რეგიონის 7-ვე მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული პროექტები აქტიურად მიმდინარეობს. Პროგრამით დაფინანსებულ პროექტებს შორის არის რუსთავში მეგობრობის გამზირისა და მერის მიმდებარედ მოედნის რეაბილიტაცია. Სამუშაოები მიმდინარე წლის ზაფხულში დაიწყო და აქტიურად გრძელდება. განახლებული რეგიონების 4-წლიანი პროგრამა საქართველოს 63 მუნიციპალიტეტს მოიცავს. Programis დასრულების შემდეგ ქვეყნის რეგიონებში განახლდება ცენტრალური ქუჩები, რეაბილიტირდება და მოეწყობა ახალი სკვერები და სხვა მუნიციპალური ინფრასტრუქტურა. Კონკრეტულად ქალაქ რუსთავში მიმდინარეობს მეგობრობის ხეივნის სრული რეაბილიტაცია, 12 კორპუსზე მიმდინარეობს ახლა აქტიური სამუშაოები, საიდანაც 9 კორპუსი ენერგოეფექტური კომპონენტი უკვე შესრულებულია და დასრულებულია, მიმდინარეობს უკვე შეღებითი სამუშაოები, ასევე მთლიანად რეაბილიტირდება ხეივანი გამწვანების კუთხით და მთლიანად ამ მიმართულებაზე, კონკრეტულად რუსთავის მიმართულებაზე 16 მილიონი ლარი ხარჯება. ხორციელდება ლიფტების რეაბილიტაცია, დაახლოებით 100-მდე ლიფტის რეაბილიტაცია არის მიმდინარე წელს დაგეგმილი და ეს პროექტები გაგრძელდება მომავალ წელსაც აქტიურ ფაზაში. იმდენად მასშტაბურია ეს პროექტი, აუცილებელია, ძალიან ხშირად ქონდეს მის გავსი შეხვედრები, გვექნება კიდევაც მომავალში და ჩვენ მუდმივად ჩართულები ვიქნებით იმაში, რომ რაც შეიძლება სწრაფად ვადებში დასრულდეს და მოსახლეობასთან კომუნიკაცია არის აუცილებელი, რომ არ გამოგრჩეს რაიმე დეტალი.